ესე იგი, ეხლა ვარ კორეულ რესტორანში, სადაც ტრადიცია არის ასეთი, რომ უმეტესობა რესტორანში რა ყველგან არა ბუნებრივია. წინ გიდგას თითქმის მაყალი, ნუ აქ ხორცი, რომელსაც შენ თვითონ წვავ. რა დონეზეც გინდა, როგორც გინდა და რაც მთავარია, არ არის გაზი. არის ცოცხალი ნაკვერჩხალი, რომელიც წინასწარ აქვს გამზადებული, როგორც კი სტუმარი მოვა, მოუტანენ, ჩაუდგამენ მაგიდასთან, მაგიდაში, როგორც გაგიხარდებათ და მერე უნდა შეწვავე. ეხლა მე ქათამს ვწვავ და ხშირი ტრიალი ჭირდება, მაგრამ წეღან მაგარი სტეიკი შევწივე. აი ეხლა ძვირფასი ადამიანი გადმოალაგებს უკვე შემწვარს. ასე ვიტყვი, ლადო გეყოფა ტრიალი უკვე შეიწვაო, გაატევს ახალს. ნახეთ რა საინტერესო რაღაცა მოხდეს ეხლა. ხო, ეხლა მოვა შეცვლის. სხვათა შორის ჩვენთან რომ ღვინოს ვაზავებთ ხოლმე წყალში, ის ცეცხლი რო აინთება ნაკვერჩხალზე ცხიმისგან მაგის ჩასაპყრობად, აქაც აქვს მსგავსი რაღაცეები, რაღაცა საშხაპუნოს მსგავსი აქვს, რომელიც ზოგადად მარილიანი წყალი ასხია და არა ღვინო ბუნებრივია. მაგას ასხამენ, აი ბადეს წვლის, რადგან ეს უკვე შეიწვა და ნაკლებად ცხიმიან ბადეზე დადებს უკვე ახალ ხორცს. ძველს აძდებს, მაგრამ ახალსაც დადებს დამერწმუნეთ. გამსამიდა. ხო, მადლობაც უნდა მოუხადოთ კორეულად, რომელიც ჟღერს როგორც გამსამიდა. დავიწყოთ ტრიალი, მეტი რა საქმე გვაქვს. ძალიან საინტერესო და ძალიან მაგარი კერძები აქვთ კორეელებს. განსაკუთრებით აი ეს არის საოცრება. რომელიც არის კიმჩის სუპი, კიმჩი რაღაც კომბოსტოა, რაღაც რა კომბოსტოა კორეული. საოცრება, მართლა საოცრება. თუ მძიმე ნაბახუსევი აქვს ადამიანს, კიმჩის სუპზე მაგარი, აი უწმელად ვამბობ, რა თქმა უნდა, ხაში, პირადად მე ხაში ძალიან არ მიყვარს. მაგრამ ძალიან მიყვარს।